და მოდით ნახოთ სიუჟეტს. ვადიმ ლარჩენკო 10 წელია რაც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში კლოუნ თერაპიას ატარებს. საქართველოში კი მსგავსი პრაქტიკის დანერგვა პირველად რამდენიმე თვის წინ დაიწყო და დღესდღეობით არაერთ კლინიკასა თუ სამკურნალო ცენტრში ყოველდღიურად სრულიად უანგაროდ განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებს ხალისიან გარემოს უქმნის. აღსანიშნავია, რომ საქართველოში ჩამოსვლა საკუთარი ინიციატივით გადაწყვეტა და კლოუნ თერაპიის პოპულარიზაციაც თავად წამოიწყო. ვადიმ მიიჩნევს, რომ სამედიცინო კლოუნების საქმიანობა მნიშვნელოვანია და ამ მიმართულებით სამომავლოდ არასამთავრობო ორგანიზაციის ჩამოყალიბებასაც გეგმავს, სადაც პროფესიონალი კლოუნ თერაპევტები სხვადასხვა მიმართულებით დასაქმდებიან. 2009 წლიდან მე ვარ ამ სფეროში, კლოუნა და მოსკოვში დავიწყე და გავაგრძელე მთელს რუსეთში. სხვადასხვა დაწესებულებებში კლოუნადის გავრცელება. პეტერბურგში, ფსკოვში, რიაზანში, რესპუბლიკა თათარსტანში, შემდგომ ყაზახეთში, ბელორუსში, უკრაინაში, ოდესაში, კიევში, მინსკში, გროდნოში, ასევე ისრაელშიც მომეწია მუშაობა. ჰოსპიტალ კლაუნ მიშენთან ერთად. ისრაელში წამყვან დრიმ დოქტორსთან ერთად მუშაობდი. ეს მოძრაობა უკვე 40 წელია არსებობს. მე არ ვარ პირველი და მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს უკვე მიღებული პრაქტიკაა. ეს არის აღიარებული პროფესია საფრანგეთში, ბრაზილიაში, ამერიკაში, ჰოლანდიაში, ისრაელში. მე ჩემი ინიციატივით გადავწყვეტე საქართველოში ჩამოსვლა, იმიტომ რომ ეს არის ულამაზესი ქვეყანა და აქ ძალიან მომწონს. ჩამოვედი, რომ აქაც დავნერგო კლოუნებით თერაპია. ვთვლი, რომ საქართველოში სამედიცინო კლოუნები აუცილებლად უნდა არსებობდნენ. ვადიმი არის მართლაც სუპერ პროფესიონალი ადამიანი, იქიდან გამომდინარე, რომ მithumetes ანაზღაურების გარეშე აკეთებს ამ ყველაფერს და თავისი სურვილი არის, თავისი კეთილი სურვილი და ამ ყველაფერს ანხორციელებს ჩვენთან ჰოსპისში. ეს შემთხვევაში ინოვაცია იყო, იმიტომ რომ აქამდე სადაც მიმუშავია ესეთი სერვისი, როგორც ვადიმმა შეგვთავაზა, არ ყოფილა სხვა სამსახურებში და ძალიან გამიხარდა, დავინტერესდი, სხვათა შორის მეორე კლინიკაში, სადაც მე მიწევს მუშაობა, იქაც ჩემი თანამშრომელია ვადიმი და იქაც საკმაოდ დადებითად ახასიათებენ ჩემი თანამშრომლები და ბავშვები და მათი მშობლები. ერთი წლის ბენეფიციარები ვართ ჩვენ და არ ვიცოდი, ერთი კვირა რაც აქ ვართ, არ ვიცოდი ვადიმის შესახებ. და ერთგვარი სურპრიზი იყო, რომ დაგვიკაკუნა კარებზე, შემოვიდა და დაიწყო ბავშვის გართობა. და მნიშვნელოვანი იყო ივანესთვისაც და ჩემთვისაც. მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო ინიციატივის შესახებ გავიგეთ. მე მაინტერესებს თქვენი შთაბეჭდილებებიც რომ გაგვიზიაროთ, როგორ მიესალმებით ამ წამოწყებას და რამდენად წარმატებული იქნება ჩვენს ქვეყანაში, ისევე როგორც არაერთ წარმატებულ განვითარებულ ქვეყნებში. პოზიტიური მნიშვნელოვანი არის მithumetes იმ ადამიანებისთვის, ვინც ასე დაწესებულებებში ხდება, სამედიცინო დაწესებულებებში და მithumetes ბავშვებისთვის, რომ შეიქმნან ის გარემო და განწყობა რა თქმა უნდა, რომ აუმაღლდეთ დილიდან. და ამით ახმები ალბათ. კი, ნამდვილად ახმები და ზოგადად ნებისმიერ დაავადებაში მთავარი არის ხოლმე განწყობა და ხშირად არის რომ გამოვალი სიტუაციიდან სწორედ განწყობით და პოზიტიური მიდგომით ხდებიან ეს ადამიანის სრულად ჯანმრთელები, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მაგარ საქმეს აკეთებს ეს ადამიანი. ბუნებრივია ჩვენ მივესალმებით ინოვაციებს, სიახლეებს და ძალიან კარგი იქნება რომ ამ პიროვნებას შეუერთდეთ ჩვენს და საზოგადოების სხვა წევრებიც და ეს უფრო მასშტაბური გახდეს ჩვენს ქვეყანაში. ლიკასთან მინდა რომ გადავიდე პირველი შეკითხვით. ლიკა, როგორც უკვე მე აღვნიშნე, მანდატის ფარგლებში თქვენ არაერთ საინტერესო ინიციატივას გვთავაზობთ, თუმცა ამ ეტაპზე აქტიურად ხართ ჩართული კლოუნ თერაპიის პოპულარიზაციაში. მაყურებლისთვის უკეთ გასაგები რომ იყოს, თუ შეგიძლიათ რომ სამედიცინო კლოუნის ფუნქციების შესახებ უფრო ვრცლად გვესაუბროთ, რატომ არის მნიშვნელოვანი და რატომ უნდა გახდეს მასიური და რატომ უნდა დამკვიდრდეს ეს პრაქტიკა დღეს ჩვენს ქვეყანაში, რას ფიქრობთ? როგორც ვადიმ უკვე ახსენა სიუჟეტში, უკვე 10 წელია რაც არსებობს მსგავსი თერაპიის პრაქტიკა. და სამწუხაროდ საქართველოში არ გვყავს სამედიცინო კლოუნები. საქართველოს ეროვნული ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტის მიხედვით სპეციალური საჭიროებების მქონე ახალგაზრდებს უნდა დაეთმოთ დიდი ყურადღება და ჰქონდეთ მხარდაჭერა. ამისთვის არის საჭირო ფსიქოლოგები, თერაპევტები და რა თქმა უნდა სამედიცინო კლოუნები. სამედიცინო კლოუნი ზოგადად თვითონ იცნება რას ნიშნავს. ეს არის მსახიობი და ფსიქოლოგი. ეს არის ადამიანი, რომელიც სიცილით ატარებს თერაპიას პაციენტთან, კლიენტთან და ცდილობს რომ დაეხმაროს მას აი ამ რთული მკურნალობის პროცესის ცოტა გახალისებაში და გადატანაში.
და ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგად მოქმედებს ახალგაზრდა პაციენტებზეც და მოზრდილებზეც. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია რომ მსგავსი პრაქტიკა არსებობდეს საქართველოში. საქართველოს საავადმყოფოებში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ცენტრებში, ჰოსპისებში, აი ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ, სწორედ ბავშვთა ჰოსპისში, Firefly World-ში იყო ვადიმი და ხშირად დადის ამ დაწესებულებაში. ვადიმს და არა მარტო სხვა კლინიკებში და აქვე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ყოველ დღე დადის ეს პიროვნება, არც ერთი დღე არ ისვენებს და დღის განმავლობაში თავისუფალ დროს სხვა საქმიანობას უბრალოდ ფიზიკურად არ აკეთებს, იმდენად დაინტერესებულია ამ საქმის პოპულარიზაციით. ამის ერთ-ერთი ხელშემწყობი ამ ეტაპზე გახლავთ მხოლოდ ლიკა ტორიკაშვილი. ორიოდე სიტყვით ვადიმზეც მინდა რომ ვისაუბრო, კარგად მახსოვს გაეროს გენერალურ ასამბლეაზე ვიყავი 73 გენერალურ ასამბლეაზე ვემზადებოდი სიტყვით გამოსასვლელად და შემთხვევით მივიღე შეტყობინება ვადიმისგან Facebook-ზე. გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმოადგენლის რანგში ხშირად ვიღებ მსგავს შეტყობინებებს, ხშირად მთავაზობენ შეხვედრას, პროექტებს, მაგრამ აი ეს შეტყობინება იყო განსხვავებული და განსაკუთრებული, იმიტომ რომ ვადიმი წერდა იმის შესახებ, რომ აპირებს საქართველოში ჩამოსვლას და ძალიან უნდა რომ ჩემთან ერთად დაიწყოს სამედიცინო კლოუნების ორგანიზაციის დაარსება საქართველოში. და მე რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდა და ეგრევე გამოვიხმაურე, შევხვდი მას თბილისში ჩამოსვლისას. ჩავეკითხე, მაინტერესებდა რატომ საქართველო, საიდან დაიბადა ეს იდეა და რა თქმა უნდა მაინტერესებდა ვინ არის ეს ადამიანი, რომელიც თავისი ინიციატივით სრულიად უანგაროდ ჩამოდის ჩვენს ქვეყანაში იმისთვის, რომ ჩვენს ახალგაზრდებს დაეხმაროს, მხარში დაუდგეს და გაუფერადოს სამყარო. კი ბატონო, ეს არის ძალიან რთულად შესასწავლი პრაქტიკა. ყველას არ შეუძლია რომ გახდეს სამედიცინო კლოუნი. არის გასავლელი სპეციალური კურსები, ფსიქოლოგიური კურსები, ხელოვნების კურსები. სერტიფიკატებიც ეს არის აღიარებული პროფესია, ზოგადად ევროპაში და აშშ-ში, ავსტრალიაში ძალიან რიგ ქვეყნებში ეს არის აღიარებული პროფესია. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოშიც მოვახერხებთ ამის დანერგვას. პირველ რიგში ეს შექმნის უფრო მეტ სამუშაო ადგილს ახალგაზრდებისთვის, კერძოდ მსახიობებისთვის და რა თქმა უნდა ეს იქნება ძალიან სასიამოვნო და საჭირო ბენეფიციარებისთვისაც იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც ძალიან ჭირდებათ ჩვენი მხარდაჭერა მკურნალობის პროცესში. როგორც ვიცით, თქვენი მანდატის მუშაობის ფარგლებში ვადიმი არაერთ ღონისძიებაში იღებს თქვენთან ერთად მონაწილეობას. მე მინდა რომ ამ ღონისძიებების შესახებ ვისაუბროთ, რა არის ამ ღონისძიებების მთავარი მიზანი და ამავდროულად ჩვენ შეგვიძლია რომ თქვენი აქტივობის ფარგლებში გადაღებული ფოტოკოლაჟით საუბრის პარალელურად ვნახოთ. დიახ. ჩემი მანდატის ერთ-ერთი მიმართულება არის მდგრადი განვითარების მიზნების პოპულარიზაცია. სწორედ მესამე მიზანი არის ჯანმრთელობა და კეთილდღეობა. და ამ მიზანთან დაკავშირებით ხშირად ვატარებთ ღონისძიებებს დღის ცენტრებში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ცენტრებში, ასევე იაშვილის კლინიკაში, მძიმე დაავადებების მქონე ბავშვებთან. ყველა ამ ღონისძიებას ვატარებთ ვადიმთან თანამშრომლობით. ვადიმი დაუზარავად ყოველთვის მზად არის, რომ ჩაერთოს ამ ღონისძიებებში. გაუხალისოს ბავშვებს, ახალგაზრდებს დღე და მე ძალიან მადლობელი ვარ და ძალიან მიხარია რომ ასეთი ადამიანები არსებობენ. ჩემი ერთ-ერთი მიზანი სწორედ ის იყო რომ ვადიმის ისტორია გამეცნო მაყურებლისთვის, ფართო საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია რომ ასეთი ადამიანების ისტორიები გაჟღერდეს და იყოს ინსპირაციის წყარო არა მარტო ახალგაზრდებისთვის, არამედ მთელი ჩვენი ქვეყნისთვის. და ახლა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა რომ ვადიმი არის რუსეთიდან და სამწუხაროდ ხშირად როდესაც იგი ატარებდა თერაპიას ჩნდებოდა ეს კითხვა, შენ რუსეთიდან ხარ, რამდენიმეჯერ ოკუპანტიც უწოდეს, რაც მიუღებელია ჩემი აზრით.
და კიდევ ერთხელ მინდა რომ მაყურებელს მივმართო და გავიაზროთ ის ფაქტი, რომ ყველა რუსი არ არის ოკუპანტი, ყველა რუსი არ არის ჩვენი მტერი მხოლოდ იმიტომ, რომ რუსია და რუსული ენაც არ არის ცუდი ენა მხოლოდ იმიტომ, რომ რუსულია. ვადიმი არის რუსი, იგი ჩამოვიდა რუსეთიდან, მაგრამ ჩამოვიდა მშვიდობით, ჩამოვიდა ფერებით, ჩამოვიდა იდეებით და ჩვენს ახალგაზრდებს ახალისებს, აბედნიერებს და დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ და ამის ანსოთ არაფერს არ ითხოვს და კიდევ ერთხელ მინდა რომ აი პირდაპირ ეთერში ვისარგებლო ამ საშუალებით და ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო მას იმისთვის, რასაც ის აკეთებს. ერთებით ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა ამ კარგი საქმის გაკეთებისთვის და გამოხმაურება თუ მოყვა, ეს არის საინტერესო და თუ დაინტერესდნენ ამ თემით. ძალიან პოზიტიური შეფასება არის ზოგადად სამედიცინო პერსონალიდან ყველა დაწესებულებაში, საავადმყოფოებში, დღის ცენტრებში, სადაც მუშაობს ვადიმი, ყველას არაჩვეულებრივი დამოკიდებულება აქვს მის მიმართ, მაგრამ ცოტა გაგვიჭირდა ამის სამთავრობო დონეზე, სახელმწიფო დონეზე დანერგვა. ძალიან ბევრი ქვეყანაში, სადაც არსებობს medical clowning, ამ ორგანიზაციებს აქვთ მთავრობის მხარდაჭერა, თუნდაც ისრაელში, ამერიკაში, საქართველოშიც გვინდა რომ აი ამ დონეს მივაღწიოთ და თქმა უნდა ამას დრო ჭირდება და იმედი მაქვს რომ იქნება ესეც მიღწეული. ლიკა, ის საინტერესოა, ასევე რამე კონკრეტული გეგმა თუ გაქვთ უკვე გაწერილი და ასევე შენი აზრი მაინტერესებს, როგორ წარმოადგენებს, როგორ დაინერგება ეს პროფესია, უშუალოდ რაიმე გადამზადების კურსები იქნება თუ უფრო სერიოზულად მოვეკიდებით ამ საკითხს და უკვე უნივერსიტეტებზეც იქნება საუბარი და კონკრეტული რაღაც ბაკალავრის დონეზე მაინც ამის შესწავლა. კი ბატონო, ის სწორედ ამაზე მუშაობთ ახლა ერთობლივად, რომ უნივერსიტეტებში ვადიმმა ჩაატაროს ლექციები, პირველი ეტაპი ეს იქნება, რომ ჯერ გავაცნოთ ახალგაზრდებს ზოგადად რას ნიშნავს medical clowning, რომ ეს არის სერიოზული პროფესია, საკმაოდ რთული, ეს არ არის მარტივი, რომ მძიმე დაავადებების მქონე ახალგაზრდებთან ყოველდღიურად შეხვიდე და იმუშაო, ამას სჭირდება ძალიან დიდი ფსიქოლოგიური მხარდაჭერა. თან პოზიტიურად, ამას სჭირდება ძალიან დიდი ფსიქოლოგიური მხარდაჭერაც, ანუ სახეობების გადამზადება ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, ფსიქოსოციალური თემების განხილვა მათთან და რა თქმა უნდა ლექციების ჩატარება იმისთვის, რომ აუმაყოთ ცნობიერება. ამისთვის პირველ რიგში ალბათ საჭიროა სახელმწიფოებრივი ნება და საზოგადოების აქტივობა და თანადგომა, რაც ამ ეტაპისთვის მეტწილად ალბათ შეინიშნება კიდეც ხო, როგორც აღნიშნე. დიახ, როგორც ვიცით, ლიკა, არაერთ უკვე ევროპის განვითარებულ ქვეყნებში ეს პრაქტიკა ძალიან წარმატებულია. მე მინდა რომ ამასთან დაკავშირებითაც ისაუბრო, როგორია შენი მოსაზრება, როგორი არის უცხო ქვეყნების წარმატებული მოდელი ამ პრაქტიკის განხორციელებისთვის. ყველაზე ისეთი ნათელი მაგალითი მახსენდება ისრაელი, სადაც ყველა დაწესებულებაში არსებობს სამედიცინო კლოუნი, რომელიც გაწერილი გრაფიკით მუშაობს კლიენტებთან და ეს არის ძალიან წარმატებული და აქვს სახელმწიფო მხარდაჭერა ამ ინიციატივას. ასევე ძალიან საინტერესო ცოტა შეცვლილი ფორმატია Clowns Without Borders ქვია, ასეთი ორგანიზაცია. დევნილ ბავშვებთან მუშაობენ ეს კლოუნები მთელ მსოფლიოში. ავსტრალიაში, აშშ-ში, ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში უკვე 10 წელია ეს ყველაფერი არსებობს და ჩემი აზრით დროა რომ საქართველოშიც დავნერგოთ ეს პრაქტიკა. თუმცა ამ ეტაპისთვის მე მაინტერესებს ყოფილა თუ არა ინიციატივა საზოგადოების მხრიდან, თუნდაც რომ ამ პრაქტიკის დანერგვაში შეგიწყონ ხელი და რამდენად რეალობად გეჩვენება სინამდვილეში ახალგაზრდების განსაკუთრებით აქტიურობა სრულიად უანგაროდ, როგორც ამ შემთხვევაში ვადიმი აკეთებს, ჩვენს ქვეყანაში არსებული პირობებიდან გამომდინარე, მოგეხსენება რომ ძალიან მიღებული და სოციალურ-ეკონომიკური გარემო გვაქვს დღესდღეობით. მოხალისეობის განვითარება საქართველოში ეს კიდევ ცალკე თემაა, რაზეც ვცდილობ რომ იმუშაო, მაგრამ ამასაც სჭირდება პოლიტიკური მხარდაჭერაც, იმიტომ რომ ზოგადად საქართველოში მოხალისეობა განვითარებული არ არის სამწუხაროდ. მაგრამ რაც შეეხება ახალგაზრდების დაინტერესებას, ჩვენი მიზანიც ის არის, რომ ეს იყოს ანაზღაურებადი
სამსახური, ეს არ იყოს მოხალისეობა, ეს არ იყოს რაღაც უანგარო, ეს იყოს პროფესია. ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს რეალური პროფესია საქმდეს. როგორც ფსიქოლოგი მუშაობს, თერაპევტი მუშაობს, სწორედ ისე კლოუნი თერაპევტი მუშაობს სპეციალური საჭიროებების მქონე ახალგაზრდებს. რამდენი კლოუნს ახსენებთ, იმდენი მეღიმება ძალიან პოზიტიურად ჟღერს და ძალიან დადებითი არის. ჩვენ უკვე ამის გაგონებაზე გვექნება და წარმოგიდგენთ რომ მუშაობის პროცესი რა საინტერესო არის ბავშვებთან. სიცილით თერაპია ასე დაარქვა ვადიმმა თავის პროექტს და საქმიანობას და ძალიან მომწონს ეს ინტერპრეტაცია, იმიტომ რომ მისი თქმით სამედიცინო კლოუნს ვერ დავარქმევ ჩემ თავს, ან medical clowns ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ ნაკლებად ექიმი ვარ, უფრო კლოუნი ვარო. ამიტომ სიცილით თერაპია და აი ამ პოზიტივის გამოწვევა ბავშვებში, ახალგაზრდებში არის მისი დანიშნულება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირად გვავიწყდება, რომ უნდა გავიღიმოთ, გავიცინოთ, ხანდახან სიცილით შევხედოთ ზოგ პრობლემას და ეს ძალიან დაგვეხმარება ამ სირთულეების გადაჭრის პროცესში. ამიტომ მაყურებელსაც მოვუწოდებ, რომ არ დაავიწყდეს სიცილით თერაპიის შესახებ. ჩვენ თავს უნდა ჩავუტაროთ ეს თერაპია ყოველდღიურად. შევხედოთ ყველაფერს და უფრო დაძლევადი იქნება რა თქმა უნდა და პოზიტიურად. დიახ, დაგეთანხმებით, არა მხოლოდ ბავშვებისთვის, ასევე დადებისთვისაც არაჩვეულებრივი თერაპია იქნება, მით უმეტეს საქართველოში ალბათ ძალიან კარგი წამოწყება იქნება და გამართლებულიც იქნება. გარდა ამ ახალი ინიციატივისა, როგორც უკვე აღნიშნე ლიკა, ქვეყნის წარმომადგენლობითი ფუნქციის განხორციელებასთან ერთად ასევე ახორციელებთ ახალგაზრდობის პრობლემებთან დაკავშირებულ სხვადასხვა ღონისძიებებს. ამ ხნის განმავლობაში თქვენი მანდატის მუშაობის ფარგლებში ისევ კიდევ რა ღონისძიებებზე შეგიძლია რომ გაამახვილო ყურადღება და ამ ღონისძიებების მნიშვნელობაზეც თუ შეგიძლია რომ გვესაუბრო. ყველაფერი ეყრდნობა აი ამ 17 გაეროს მდგრადი განვითარების მიზანს, რომელიც მოიცავს სოციალურ, ეკოლოგიურ და ეკონომიკურ გამოწვევებს. როგორც უკვე ვახსენე, მესამე მდგრადი განვითარების მიზანი არის ჯანმრთელობა და კეთილდღეობა. სწორედ ამ მიზნის ფარგლებში ჩვენ გეგმავთ ვიზიტებს სპეციალური საჭიროებების მქონე პირთა ცენტრებში, საავადმყოფოებში და ასე შემდეგ. მოხალისეობის პოპულარიზაციაც არის ერთ-ერთი ჩემი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება. ჩვენ ვატარებთ კამპანიას, რომელსაც ქვია ამოქმედი. კამპანიის მთავარი მიზანი სწორედ მოხალისეობის პოპულარიზაცია და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და მე-16 მიზანზეც ძალიან აქტიურად მუშაობთ, მშვიდობა. აი ახლა ხალხს რამდენიმე დღის წინ ჩვენ ჩავატარეთ ფეხბურთი მშვიდობისთვის გამყოფ ხაზთან მდებარე სოფელ მეჯვრისხევში ჩვენ ვითამაშეთ ფეხბურთი ვიტალი საფაროვის ხსოვნას მიეძღვნა ეს სამშვიდობო საფეხბურთო მატჩი, საფეხბურთო ფესტივალი და ფესტივალში მონაწილეობა მიიღეს სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელმა ახალგაზრდებმა, ასევე დევნილმა ახალგაზრდებმა და სწორედ აი გამყოფ ხაზთან გამყოფი ხაზის გასწვრივ ცხოვრებმა ახალგაზრდებმა მიზანი ამ ყოველფერს იყო ის, რომ მიუხედავად ეთნოსისა, მიუხედავად რელიგიისა, წარმოშობისა, ჩვენ ერთნი ვართ, ჩვენ საქართველო ვართ და რაც მთავარია, ჩვენ გვინდა მშვიდობა, ეს იყო ჩვენი გზავნილი. და კიდევ რა თქმა უნდა, ვიტალი საფაროვის ხსოვნას მიეძღვნა ეს მატჩი. ვიტალი სწორედ ქსენოფობიურ ნიადაგზე იყო მოკლული 2018 წლის 30 სექტემბერს და გვინდოდა რომ კიდევ ერთხელ ეს პრობლემაც გაგვეშღერებინა აი ამ მატჩის ფარგლებში, რომ საქართველოში სამწუხაროდ იმატა ქსენოფობიურმა განწყობებმა, ზიზღის ენამ, რასიზმმა და ჩვენ ახალგაზრდულ ასაკში, უკვე ადრეულ ასაკში უნდა ვასწავლოთ ახალგაზრდებს რა არის ტოლერანტობა, რამდენად მნიშვნელოვანია და გავიაზროთ ის ფაქტი, რომ საქართველო არის სწორედ ის ქვეყანა და თბილისი მით უმეტეს ის ქალაქი, რომელიც გამოირჩევა ტოლერანტობით და ეს არასოდეს არ უნდა დაგვაუწყდეს. კი, ნამდვილად გეთანხმებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ლიკა, დიდი მადლობა ბორენა შენიოსთვის, რომ საინტერესო თემებს იძიებ და შემდგომ უკვე აშუქებ და გვაწვდ და მოგაქვს ჩვენამდე რაც თავარი. ასევე დიდი მადლობა თქვენ რომ ეთერი დაგვითმეთ, ვისაუბრეთ, ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო ინიციატივაზე. კიდევ ერთხელ მადლობას გადავუხდით ჩვენ სტუმარს და მაყურებელს შევახსენებ რომ ეს გახლდათ ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში ლიკა ტორიკაშვილი. მე კი დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე თქვენ ალბათ. ჩვენ კი 5 წუთიანი შესაძლებლობებით დაიბრუნდებით უკვე რუბრიკით